Srape pasuhi tkventvis, ra perspektiva gai ra perspektiva geknebat tkven mimdinare kuiras vnakhot. Srape pasuhi. Perspektivis qarebi, ra perspektivis qarebi gaixsneba mimdinare kuiras. Tkventvis pasuhi tarusagan 78 qaris dasta. Ra perspektivis qarebi gaixsneba, ra qarebi gaixsneba uprosorat ai სამყაროს რომელი კარები გაიხსნება თქვენთვის მიმდინარე კვირას პერსპექტივა გამონათება გზა რომელი გზა გაიხსნება რა კარები გაიხსნება თქვენთვის ვნახოთ დაрусაგან პასუხი მატერიალური კეთილდღეობა ეს ერთი მეორე კი ფინანსური შეცევნა მატერიალური კეთილდღეობა Tis madli, როგორც ასეთი. Მაგრამ პირადი ურთიერთობა უკანიხევს. Პირადი საკითხები უკანიხევს და წინაპლანზე მოდის მატერიალური კეთილდღეობა, ფინანსური გამართლება. Ხო გესმით? Ნახეთ როგორ არის. Ეს მძლავროს ფინანსური არხები იხსნება უმაღლეს დონეზე და სხვადასხვა მიმართულებით, თანაც სხვადასხვა არხები. Მაგრამ სამაგიეროდ ნახეთ როგორ არის სამყაროში. Samagirot pirat urtiertobashi, titkos ragatsa urtiertobam tavrdeba, titkos argi martlebt, nu ragats ayam dagvari. Nu ai eseti situatsia. Nahet. Finansuri gamartleba, umagles doneze, ghtishetsevna samqarodan dakhmareba, magram pirat urtiertobashi ametapse argi martlebt. Gaivlis es ragatsa palasaze impopebit, rotsa Palasa არის უფრო მატერიალური კეთილდღეობა პრიორიტეტული და უფრო იღბლიანი ფინანსურ საკითხებში ხართ, მაგრამ არ გიმართლებთ სიყვარულში, რაღაც აი ისეთ პალასას გადიხართ. Ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი დაბალანსდება, გიცურებთ ბედნიერებას და კარგად ყოფნას. Მომავალ შეხვედრამდე.